Რუსული მედია საშუალებები ტერორიზმის საკითხებს მეტწილად ანტიდასავლურ პროპაგანდისტულ კონტექსში აშუქებენ. Სიუჟეტებში ევროპა ტერორიზმისაგან დაუცველ სივრცედ არის წარმოდგენილი, სადაც ევროკავშირის პოლიტიკა მიგრანტებთან დაკავშირებით ტერორიზმისთვის ნოყიერ ნიადაგს ქმნის. Მეორე მხრივ კი ამერიკა იძალა, რომელიც ახალისებს ახლო აღმოსავლეთის რეგიონში ტერორიზმს, ხოლო საერთაშორისო კოალიცია ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერობით სირიაში მშვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლზე არის პასუხისმგებელი. ტერორიზმისაგან დაცული ერთადერთი სივრცე კი, რომელიც ახლო აღმოსავლეთში ტერორიზმის წინააღმდეგ რეალურად იბრძვის, რუსეთია. რუსული ტელევიზიების წამყვანები საინფორმაციო გადაცემების ფორმატში ხშირად არიცავენ ჟურნალისტურ ნეიტრალიტეტს და ისინი საკუთარ თავს რუსეთის ხელისუფლებასთან აიგივებენ, ხოლო ავტორიტარულ რეჟიმებს რუსული ტელევიზიების ჟურნალისტების სახით თავგამოდებული დამცველები ხავს. მიგრანტების მიღება არის დაკავშირებული ევროპაში ტერორიზმის ზრდასთან და მეორე საკითხი არის ასევე ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, როდესაც რუსულ ტელევიზიებში ტერორიზმის საკითხები შუქდება, რომ ახლო აღმოსავლეთში რაც ხდება და რა კონფლიქტებიც მიმდინარეობს, ეს არის ყველაფერი ამერიკის პოლიტიკის დამსახურებით. რატომ ხართ დარწმუნებული, რომ ასადი ქიმიური იარაღის გამოყენებას არაპირებს? იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, ასადმა უკვე გამოიყენა ქიმიური იარაღი თავისი მოსახლეობის წინააღმდეგ. ეს არ არის საკმარისი. არ გეშინიათ, რომ ამ გაფრთხილებების გამო ოპოზიციამ გამოიყენოს ქიმიური იარაღი და ასადს დააბრალოს? ამერიკელებმა სირიული თვითმფრინავი ჩამოაგდეს. ჩვენს პროვოცირებას ცდილობდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი საცოდავი ფაფხურია. რუსულ ტელევიზიებში ტერორიზმის საკითხები მუდმივად წამყვანი თემა ხდება. საკითხების აქტუალობა და გაშუქების რაოდენობა დაკავშირებულია არა მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში მომხდარ ტერაქტებთან თუ სხვა მნიშვნელოვან მოვლენებთან, არამედ აუდიტორიაში შიშის დათესვის მიზნით ტერორიზმის დღის წესრიგის შექმნა ხელოვნურადაც ხდება. მისი მიზანია ზიზღის დათესვა საზოგადოებაში დასავლეთის, ყოველივე დასავლურის, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის მიმართ. ამით იძლიერებს საკუთარ იმის. რუსულ საინფორმაციო გადაცემებში ტერორიზმი ხშირად ისლამსა და ევროპაში მიგრაციის საკითხებს უკავშირდება. გამოიკვეთა შემთხვევები, როდესაც 19 ივნის ლონდონში მომხდარ ტერაქტთან მიმართებით გადაცემის წამყვანები და ჟურნალისტი მუსლიმებსა და ბრიტანეთის სხვა იდენტობის მოქალაქეებს შორის შუქს საფუძვლებდნენ. ტერორიზმს ისლამთან და გარეგნობასთან აკავშირებდნენ, ხოლო ლონდონს საფრთხეებთან აიგივებდნენ, რაც სიუჟეტისა და ჩართვის დროს ეკრანზე გამოტანილ სათაურებშიც აისახა, როგორებიც არის მაგალითად ტერაქტი ტერაქტისათვის, ძალადობის ქალაქი, მუსლიმების მოწინააღმდეგემ ტერაქტი მოაწყო. მართლაც, თავდამსხმელი გარეგნულადაც არ გავს კლასიკურ თანამედროვე ტერორისტს. მას წვერიც კი არ აქვს. სპეცსამსახურებმა მას ტერორისტი უწოდეს მხოლოდ საღამოს, რადგანაც შეძლეს მათ თავში ჩაბეჭდილი კლიშე გადაელახათ. არ არის წვერი, არ არის ტერაქტი. აღსანიშნავია, რომ რუსეთის ხელისუფლება ტერორიზმის საკითხებს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის მოტივად იყენებს. არსებობს რეგულაცია, რომელიც ჟურნალისტებს დაეშის წინავალდებულებს ფორმულირება რუსეთში აკრძალულის გამოყენებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩაითვლება, რომ მედია ექსტრემისტულ მასალებს აგრძელებს. ამიტომაც ჟურნალისტები მუდმივად აღნიშნავენ, რომ დაეში რუსეთში აკრძალული ორგანიზაციაა. სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას ასევე შესაძლოა შეეწიროს სოციალური აპლიკაცია ტელეგრამი. რუსული ტელევიზიები გამუდმებით ტირაჟირებენ თითქოს ტელეგრამი ტერორისტების მიერ გამოიყენება და თუკი აპლიკაციის მესაკუთრე პაველ დუროვის სახელმწიფოს არმიის ცენტრს მონაცემებზე წვდომის საშუალებას ტელეგრამი აიგრძალება. თავად დუროვი კი არ მიიჩნევს, რომ ტელეგრამის აკრძალვით რომელიმე სახელმწიფო ტერორიზმზე გამარჯვებას შეძლებს. ტელეგრამის აკრძალვა კი რუსეთში მოქალაქეებისთვის ინფორმაციის ხელმისაწვდომობის შეზღუდვის პირველი მცდელობა არ არის. ევროპის საბჭო, სტრასბურგის სასამართლო, სხვა ავტორიტეტულ ორგანიზაციებს აქვთ უამრავი პრობლემა ამ ქვეყანაში დემოკრატიული ღირებულებების დაცვის კუთხით. რა თქმა უნდა, ტელეგრამი არის პირველი ნაბიჯი, ხვალ ეს ტერორიზმი და კომუნიკაცია და დარღვევები და დანაშაულები ცხადია გამოიკვეთოს სხვა სისტემებშიც. ეს შეიძლება იყოს YouTube მაგალითად, ან Facebook-ი, ან სხვა ინტერნეტ წყაროები. ამ შემთხვევაში, ანუ როგორი ლოგიკა უნდა განვითარდეს, რომ სახელმწიფოს შეზღუდოს ყველა ასეთი წყარო, რომელიც შეიძლება პოტენციურად გამოყენებულ იქნეს ტერორისტების მიერ? ბუნებრივია არა. ტერორიზმთან დაკავშირებული მოვლენებისა და საკითხების გაშუქებისას პროფესიული მედია იცავს სტანდარტებს, რაც მოვლენების არასწორი ინტერპრეტაციისა და საზოგადოებაში მცდარი წარმოდგენების დამკვიდრების თავიდან ასაცილებლად არის საჭირო. პრორუსული მედია კი ერთი მხრივ ტერორიზმს ეთნიკურ და რელიგიურ იდენტობას უკავშირებს, მეორე მხრივ კი დასავლურ მედიას ეთიკური გაშუქების სტანდარტებს უწუნებს. ისლამოფობი боятся смерти.
2017 წლის 10 ოქტომბერს პოლიტიკანოს Facebook გვერდზე გამოქვეყნდა პოსტი, რომელიც ამტკიცებს თითქოს ვილნიუსი ლიტვას საბჭოთა კავშირმა დაუბრუნა. Პოლიტიკანოს პოსტში საბჭოთა ოკუპაცია ბრჭყალებში ირონიულ კონტექსტშია მოცემული და ცდილობს ლიტვისთვის ვილნიუსის დაბრუნების ფაქტით უგულებელყოს ჯერ რუსეთის იმპერიის, შემდეგ კი საბჭოთა ოკუპაციის ფაქტები. 1939 წლის 10 ოქტომბერს საბჭოთა კავშირმა ლიტვას გადასცა ქალაქი ვილნო, დღეს უკვე ვილნიუსი და ვილნოს ოლქი. გადაცემისას ოლქის ტერიტორიაზე 457,000 კაცი ცხოვრობდა, მათ შორის 100,000 ლიტველი. თუმცა ისტორიული მონაცემებიდან ირკვევა, რომ პოლიტიკანოს პოსტი მანიპულაციურია, რადგან ვილნო, ანუ ვილნიუსი ლიტვის დიდი სამთავროპოს დედაქალაქად 1323 წლიდან იწოდება. შესაბამისად, საბჭოთა კავშირმა ლიტვას ის დაუბრუნა, რაც ისტორიულად ლიტვას ეკუთვნოდა. მეთვრამეტე საუკუნის ბოლოს უკვე ვილნიუსის ანექსირება რუსეთის იმპერიამ მოახდინა და დაიწყო რუსიფიკაციის პოლიტიკა, რომლის ფარგლებშიც დაიხურა ვილნიუსის უნივერსიტეტი. გაუქმდა საკანონმდებლო სისტემა, ხოლო 60-იანი წლებიდან რუსიფიკაციის პოლიტიკა ყველა სფეროს შეეხო, მათ შორის განათლების სისტემასაც, სადაც ერთადერთი დასაშვები ენა რუსული იყო. შემდეგ იყო 1920 წელი, როდესაც ვილნიუსი პოლონეთმა დაიკავა. ამასთან ვილნიუსის ლიტვისთვის დაბრუნების საკითხს სტალინი მოლაპარაკებებში ბერკეტად იყენებდა, რათა ლიტვაში სამხედრო ბაზების განთავსების სამართლებრივი საფუძველი შეექმნა. ვილნიუსის დაბრუნებიდან ერთი წლის შემდეგ კი წითელმა არმიამ ლიტვის სრული ოკუპაცია მოახდინა. საბოლოოდ 1990 წლის 11 მარტს ლიტვამ დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა და საბჭოთა კავშირს გამოეყო. ლიტვის ოკუპაციის შესახებ კრემლისტური მედია საშუალებები დროთა განმავლობაში სხვადასხვა ინტერპრეტაციას აქვეყნებენ. მათ შორის ერთ-ერთი ინფორმაციის თანახმად ლიტვამ საკუთარი თავის ოკუპაცია მოახდინა, ხოლო 1991 წელს ლიტველები თავად მოქალაქეებმა დახოცეს და არა საბჭოთა კავშირის ჯარებმა. თუმცა ცხადია, ეს ირონიულია და ის მესიჯები, რომლებითაც საზოგადოების მანიპულაცია ხდება ისტორიული ფაქტები, ნათლად ადასტურებს მათ სიცრუეს. ეს არის ინფორმაციული ომი, რომელთანაც შეხება ყოველდღიურად გვაქვს, განსაკუთრებით კი ჩვენ, საბჭოთა წარსულის მქონე ქვეყნებს. ლიტვა და ბალტიის ქვეყნები რუსული პროპაგანდის ერთ-ერთ ძირითად სამიზნეებს წარმოადგენენ. დეზინფორმაციული გზავნილები, რომლებსაც კრემლისტური მედია ლიტვის წინააღმდეგ გავრცელებს, ქვეყანას ეკონომიკური პრობლემებით სავსე ევროკავშირის წარუმატებელ სახელმწიფოდ წარმოაჩენს. ამასთან ადგილი აქვს ისტორიული ფაქტების დამახინჯებასა და ყალბი ინფორმაციების გავრცელებას. ევროპული პოლიტიკის ანალიზის ცენტრის კვლევების მიხედვით, ლიტვაში რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი გავრცელებული გზავნილი 1991 წლის 13 იანვრის მოვლენებით მანიპულირებაა. მას შემდეგ, რაც 1990 წლის 11 მარტს ლიტვამ დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა და საბჭოთა კავშირს გამოეყო, დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ერთი წლის თავზე 1991 წლის 10 იანვარს საბჭოთა კავშირის ლიდერმა მიხეილ გორბაჩოვმა ლიტვას საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის აღდგენისა და ანტიკონსტიტუციური კანონმდებლობის გაუქმების ულტიმატუმი წაუღენა, რაზეც ლიტვის პარლამენტმა უარი განაცხადა. 13 იანვრის გამთენიისას საბჭოთა ჯარმა ლიტვის ცენტრს შეუტია. ამ კონკრეტულ ისტორიულ ფაქტთან დაკავშირებული დეზინფორმაცია ქართულ მედიაში ტრისთან წითელაშულ მაგაზეთ ასავალ დასავალის 24 მაისის ნომერში გამოქვეყნებულ ინტერვიუში გააჟღერა, სადაც მან განაცხადა, რომ 1991 წლის 13 იანვარს ლიტოლებს ცეცხლი არა საბჭოთა ჯარებმა, არამედ თავად ლიტოლებმა გაუხსნეს. მაიდანზე გვერდით ამოუყენეს ლიტვის თავდაცვის ყოფილი მინისტრი აუდრუს ბუტკიავიჩუსი, რომელმაც ადრე თავი იმით გამოიჩინა, რომ 1991 წლის 13 იანვარს საკუთარ ხალხს ვილნიუსის ტელეცენტრთან ცეცხლი გაუხსნა, რათა მსხვერპლით აღშფოთებული საზოგადოების ტალღას დაგრძნობოდა. მართლაც ასე მოხდა, სისხლის ყურა საბჭოთა ჯარს დაბრალდა და საბჭოთა კავშირიდან ლიტვის გამოსვლაში სწორედ ამ მოვლენამ შეასრულა გადამწყვეტი როლი. ბუტკიავიჩუს კი ამაგი დაუფასდა და სისხლის მსმელი დამნაშავე ლიტვის თავდაცვის მინისტრა დაინიშნა. აღნიშნული განცხადება სიცრუეა და არსებობს გამოძიება, რომელიც ადასტურებს, თუ როგორ გაუსწორდა საბჭოთა ჯარი ლიტვაში 1991 წლის 13 იანვარს მშვიდობიან პროტესტანტებს, რასაც შედეგად 14 გარდაცვლილი და 1000-მდე დასარალებული ადამიანი მოჰყვა. საბჭოთა კავშირმა სამხედრო ძალების გამოყენებით მოახდინა ბალტიისპირეთის სამივე ქვეყნის ოკუპაცია. გარდა რას ოკუპაციას წინ უძღოდა, ეს იყო და ტრადიციული ჰიბრიდული ომის კომპონენტები, მათ შორის შექმნა და წახალისება იმ პოლიტიკური ძალებისა, რომლებიც პრორუსული პოლიტიკური და პროსაბჭოთა პოლიტიკური ძალების ამ სამივე ქვეყანაში, მათ შორის გამოყენებული იყო არამხოლოდ სამხედრო ძალა, არამედ მოსამზადებელი პერიოდი, პროპაგანდა, გამოყენებული იყო პოლიტიკურ სპეცსამსახურების ინფილტრაცია
პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ჯგუფებში, რამაც საბოლოო ჯამში მოიტანა ის, რომ ეს სამივე ქვეყანა, დამოუკიდებელი ქვეყანა ამ დროისთვის, იქნა ოკუპირებული 40 წელს, ლიტვა, ლატვია და ესტონეთი. Კიდევ ერთი დეზინფორმაცია, რომელიც ონლაინ გამოცემას საქართველოს და მსოფლიოს G-World-ჯიმ გაავრცელა, ნატოს ლიტველ ინსტრუქტორებს ეხება, რომლებიც კიეველმა სამხედროებმა იმის გამოსცემეს, რომ მათ სოფელ ტეპლოეში მცხოვრები 2000-წლოვანი გოგონა გააუპატიურეს. ინფორმაცია თავდაპირველად ეგრეთ წოდებული ლუგანსკის სახალხო ოლქის მილიციის წარმომადგენელმა გაავრცელა და შემდეგ რუსულ საინფორმაციო სივრცეებში სეპარატისტთა მიერ კონტროლირებადი მედიების მიერ გამოქვეყნდა. როგორც ლიტვის თავდაცვის სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტმა განმარტა, ინფორმაცია ლიტველ ინსტრუქტორზე ყალბია და ლიტველი სამხედროები უკრაინაში მიმდინარე რაიმე სახის სამხედრო მოქმედებებში საერთოდ არ მონაწილეობენ, მათ შორის არც ეგრეთ წოდებული ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკის ტერიტორიაზე. რუსეთთან დაკავშირებით ლიტველებს ბევრი კარგი არაფერი სათქმელი არ აქვთ და ეს ყოველთვის ჩანდა, რადგანაც ისე როგორც ქართველები, ისე როგორც ბალტიის სხვა ხალხები ლიტველების ყოველთვის დამოუკიდებლობისათვის იბრძოდნენ და ეს ძალიან სასაცილოა და აბსურდულია, როდესაც ჩვენ დღეს აი ამ რუსული პროპაგანდისა და მათი ქართველი ყმებისგან გვესმის, რომ თითქოს ეხა ვილნიუსი ლიტვას საბჭოთა კავშირმა გადასცა და ამის გამო ლიტველები მადლიერები უნდა იყვნენ. შემდგომში, როდესაც ისევ იშლებოდა იმპერია, უკვე საბჭოთა იმპერია, ისეთივე პროცესები განვითარდა მოგეხსენებათ იმ ქვეყნებში, სწორედ რომლებიც დამოუკიდებლობის იბრძოდნენ პირველ რიგში, ეს ბალტიის ქვეყნები იყო, უკრაინა, საქართველო. ძალიან მსგავსი პროცესები წარიმართა, რადგანაც როგორც ჩანს, ეს პროცესები მოსკოვური გეგმის მიხედვით მიდიოდა. თუ საქართველოში მართლაც მოახერხეს იმპერიის წარმომადგენლებმა ქართველების ხელით სამოქალაქო ომის მოწყობა, მსგავსი მცდელობები იყო რასაკვირველია ლიტვაშიც. ყალბი ახალი ამბების გავრცელება და ისტორიული ფაქტების ფაბრიკაციის გზით არასწორი წარმოდგენების შექმნა რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც განსაკუთრებით აქტიურად საბჭოთა წარსულის მქონე ქვეყნებში, მათ შორის ლიტვასა და ბალტიის დანარჩენ ქვეყნებში გამოიყენება. ეს სახელმწიფოები, რომლებიც საბჭოთა კავშირის შემოგვანლობაში იმყოფებოდნენ რუსეთის მხრიდან დღემდე, საკუთარი გავლენის და განსაკუთრებული ინტერესების სფეროდ მოიაზრება.